საომში დობისა. პერებთან ახლოს რუსეთის საოკუპაციო ძალებმა საქართველოს მოქალაქე დააკავეს. იმ რუსეთის, რომელიც თუკი საქართველოს ხელისუფლება ამ პოლიტიკას კვლავ გაატარებდა, ფრენების აღდგენასაც პირდებოდნენ. Და ეს ყველაფერი მაშინ, როცა ჩვენ ყველანი ერთად ბოლო პერიოდის მთავარ გამარჯვებას უნდა აღნიშნავდეთ. Istoriul verdicti, Hagis, Sishlis, Samartlis, Samartlosgan, Sakartvelom, Totchmet, Liani, Usamartlo, propagandistul Omi Moigo, Hagis, Samartlo, Gadec, Utearom, Orieta, Servatlis, Omis, Dana Shauli, Arakartvel, Masamkadrojma, Aramidrusul, Saukupacio, Regimul Sada, Separatiste, Bisarum, Matienle, Machaidines, Kartvel, Madabombes, Mdzinare, Schinvali, Kartvel, Otsnebis, Tavarik, Zaunili, Kartvel, Bisinamdek, Hagis, Tribunal, Shigamok, Anebuli, Tavarik, propagandistul. Mesajii სრულიად გაბათილებულია. Ქართველი სამხედროების ნაცვლად დაკავების ორდერები რუსებზე და სეპარატისტებზე გაიცა მიხეილ მინძაევი, დავით სანაკოევი, გუჩმაზოვი და ბორისოვი. Მათ წინააღმდეგ სამართალ წარმოება უნდა დაიწყოს. Გულოცავ საქართველოს ამ გამარჯვებას ყველა გმირს, ამ ქვეყნის ყველა გულშემატკივარს, იმ ადამიანებს, რომლებმაც სიცოცხლე დადეს საქართველოს გადასარჩენად, განსაკუთრებით კი მათ, ვინც ახლა პოლიტპატიმრის სტატუსით ციხეში იმყოფება, საქართველოს პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს და ნიკა გვარამიას, ყოფილ იუსტიციის მინისტრს და მთავარი არხის დამფუძნებელს. Am ყველაფრის ფონზე ქართულმა ოცნებამ დღეს კიდევ ერთხელ გააცოცხლა 2008 წლის ევროსაბჭოს რეზოლუციის თემა. Documentis, რომელიც ყველაზე რთულ პერიოდში, როდესაც რუსეთი თავის პროპაგანდას ყველაზე მაღალ სიჩქარეზე ამუშავებდა და მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებშიც და საერთაშორისო დასკვნებშიც ცდილობდა, რომ თავისი ნარატივი, თავისი მთავარი გზავნილები მოეხვია ყველას თავზე, კარგად გვახსოვს ტალიავინის დასკვნას, ეს ყველაფერი გაბათილებულია, მაგრამ ამის მიუხედავად ქართული ოცნება დღესაც მაინც კიდევ ერთხელ ლაპარაკობს 2008 წლის რეზოლუციაზე. Რა ხდებოდა მაშინ, რა ვითარება იყო ქვეყანა, როდესაც ომი მიმდინარეობდა არამხოლოდ ბრძოლის ხაზზე, არამედ დიპლომატიურ ხაზზეც. Ამის შესახებ უნდა დავიწყოთ საუბარი ზურაბ ჭიაბერაშვილთან. ევროსაბჭოში საქართველოს ყოფილი ელჩი იქნება გადაცემის პირველი სტუმარი. Ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ სააკაშვილის სიაზე, მაგნიცკის სიის მსგავსად, კარამურზას სიის მსგავსად. სააკაშვილის სიის შექმნაზე დაიწყო მუშაობა ნაციონალურმა მოძრაობამ, რაც გულისხმობს ეს ყველაფერი. Რამდენად მნიშვნელოვანი იქნება ამ პროცესის ადგილიდან დაძვრა და რა უნდა იცოდნენ იმ ადამიანებმა, რომლებიც ახლა საქართველოსთვის ყველაზე გადამწყვეტ მომენტში სამარცხვინო პოლიტიკას ემსახურებიან და ქვეყნის მომავალს უმოწყალოდ წირავენ, მაშინ როდესაც ციხეში ყავთ გამოკეტილი საქართველოს მესამე პრეზიდენტი. Ამ თემაზე ვისაუბრებთ უკვე ხატია დეკანოიძესთან, ნაციონალური მოძრაობის წევრი იქნება გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი. Ასე რომ წინ საინტერესო დისკუსია გველის, ეს არის თოქშოუ დღის სტუმარი, მე ნათია გოგსაძე ვარ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Თოთხმეტწლიანი პროპაგანდისტული ომი დამარცხებულია და წაგებულია ისე როგორც ქართულ ოცნებას, ასევე რუსეთ საქართველოს წინააღმდეგ. ჩვენ შემთხვევით არ ვამბობთ ამას, იმიტომ რომ ყველას კარგად ახსოვს რა გზავნილით, რა მესიჯით მოვიდა ოცნება ხელისუფლებაში. სწორედ ამიტომ მე კიდევ ერთხელ ბოდიშს გიხდით, მაგრამ მიწევს შეგახსენოთ ის განცხადებები, რომლებსაც ჩვენ მუდმივად ვისმენდით ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან. Თუმცა რა უნდა გააკეთა აბსოლუტურად გაუაზრებელი არადეკვატური ქმედება დაიწყო ცხინვალის დაბომბვა. ეს ფიქსირდება ყველგან. ჩვენმა სააკაშვილმა ზუსტად თქვი სააკაშვილის მიერ დაიწყო ომი. ჩემთვის პირადად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ომი. რუსეთმა დაიწყო თუ ომი საქართველოს დაიწყო? ქართულ მოხარემ დაიწყო საომარი მოქმედება. Ჩვენ იმ დროს ჩავერთვეთ რუსეთის პროვოკაციაში და წავედით ამ საომარ ვითარებაში. საქართველომ დაიწყო ეს ნაწილი საომარ ვითარების. დაბომბეთ ჩვენი მოსახლეობა, ისი უფლება არც ერთ პრეზიდენტს არ გააჩნია. იმ მომენტში პროვოკაციაზე აყოლება და შენ ტერიტორიაზე, შენ მოსახლეობაზე მასიური დაბომბვის დაწყება, ამას რა ქვია? Ეს იყო პირველი პირების, მათ შორის ბიძინა ივანიშვილის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია განცხადებები და საკუთარი ქვეყნის და დანაშაულება, რომ ომი მან დაიწყო, თითქოს საქართველოს თავისთავად არ უნდა დაეცვა. მაგრამ კიდევ უფრო სასტიკი და ცინიკურია 2013 წლის იუსტიციის ყოფილი მინისტრის თეა წულუკიანის განცხადება, როგორ ამბობდა ის, რომ ჰააგის ტრიბუნალი უნდა შეეხო საქართველოს მესამე პრეზიდენტს და არა მხოლოდ მას.
Hagis sasamartloshi aris shesuli prokurortan araerti informatsia romlis tanakhmadats chivian mokhalakhevi chivian arasamtavrobo organizatsievi svadasva kveqnidan da amboben ramdenatsats chventvis aris tsnobili rom agvistos omis dros svadasva pirebma svadasva etnikuri tsarmoshobis da svadasva tanamdebobis chaidines savaraudot ან კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული, ან სხვა ის დანაშაული, რომელიც შეიძლება ომის დანაშაულად კვალიფიცირდებოდეს. ეს მოიაზრებს თავის თავში, სავარაუდოდ, არამხოლოდ ამჟამინდელი პრეზიდენტის, რომელიც შეიძლება დაკითხვის მომენტში უკვე აღარ იყოს პრეზიდენტი, მაგრამ დაკითხვას და არამხოლოდ მისი ძალიან ბევრი მაღალჩინოსნის მიუხედავად კიდევ ერთხელ ამბობ მოქალაქეობისა და ეთნიკური წარმოშობისა. Dihai aseti iqo kartuli 20-ის anonsi mashin, dges ki minda kidev ertkhel mogilotsot, rom vitareba kritikulat sheitsvala radikalurat da miviget is verdikti, romelits Hagis sasamartlom gamoatskhada, amiton kidev ertkhel gilotsavt qolas ertat da chveni stumaria Zurabjia Berashvili, rogorc uke kitkharit Eurosabtrshi Sakartvelos ofilialchi da baton Zura, didi madloba rom khart chventan pirorikshi mogmartavt, imiton rom Hagis gadatsqotilebis qualdaqual kartuli 20-ba titkos kargi რამე იყოს 2008 წლის რეზოლუციას აპრიალებს და ყველასთვის მნიშვნელოვანია ის რომ რა ჩაიწერა ამ რეზოლუციაში მაგრამ კონტექსტი სამწუხაროდ ჩვენივე მოქალაქეებისთვის გვაქვს ასახსნელი რატო და როგორ მოხდა ეს ყველაფერი და რა ვითარებაში ხდებოდა სწორედ ამიტომ ახლა მაინტერესებს ჰაგის გადაწყვეტილებას როგორ შეაფასებთ რა სამხედრო და პოლიტიკური მნიშვნელობა აქვს ამას და მე რეზოლუციაზეც განმარტებები რომ გააკეთოთ მოგესალმებით ნათია მესალმები ჩვენს მაყურებელს და მინდა დიდი მადლობა უთხრა საქართველოს ყველა სამხედროს ჯარისკაცს ოფიცერს მთავარსარდალს მაშინ 2008 წელს პრეზიდენტ სააკაშვილს იმისათვის რომ მათმა თავგანწირვამ იხსნა ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი მაშინ და მე მინდა ყველას მათ მიულოცო ჰაგის გადაწყვეტილება ამ ადამიანებმა 14 წლის განმავლობაში გარკვეული დამღითი ცხოვრეს თითქოს ჩაიდინეს რაღაც უკანონობა და უსამართლობა და საბედნიეროდ დამტკიცდა რომ ყველაფერი ის რასაც ახლა ვისმენდით და ამბობდა ივანიშვილი, კალაძე, ზურაბიშვილი, წულუკიანი, ლავროვი, პუტინი, მედვედევი და ნებისმიერი რუსი ყველაფერი ეს იყო მტკნარი სიცრუე რომ საქართველოს შერაღებულ ძალებს და მის მთავარსარდალს არც საერთაშორისო სამართალი დაურღვევიათ და არც ვინმე უკანონოდ მოქცეულა. ვიდრე რეზოლუციას და ჰაგაზე გადავიდეთ, მე სპეციალურად წამოვიღე ანტონიო კასეზე არის ასეთი იუგოსლავიაზე პირველი საერთაშორისო ტრიბუნალის პირველი პრეზიდენტის წერილი, რომელიც მან 2008 წლის 1 სექტემბერს გარდიანში გამოაქვეყნა სათაურით მგელი რომელმაც შეჭამა საქართველო, სადაც მან პასუხი გასცა 4 ბრალდებას, რატო შემოიჭრა რუსეთი საქართველოში, რომელიც აგვისტოს ომის დღეებში გააჟღერა როგორც ლავრომა, ისე პუტინმა. თითქოს და საქართველო ახორციელებდა აგრესიას სამხრეთ ოსეთის წინააღმდეგ, თითქოს ადგილი ჰქონდა ეთნიკურ წმენდას და გენოციდს და საქართველოს მხრიდან, თითქოს დასაცავი იყვნენ რუსი ეროვნების ხალხი ცხინვალის რეგიონში და მეოთხე თითქოს ვერჩოდით სამშვიდობოებს. ჰაგის გადაწყვეტილებამ ოთხივე ეს პუნქტი გააბათილა, მაგრამ ამას უკვე ანტონიო კასეზე სფეროს აი იურისტებმა ძალიან კარგად იციან და დამეთანხმებიან, რამდენად წონადი არის ეს სიტყვა და ეს ადამიანი ამას უკვე ამბობდა 2008 წლის 1 სექტემბერს. ანუ რა არის ძირითადი არგუმენტი ამ წერილშიც და რა არის ჰაგის გადაწყვეტილების ძირითადი არგუმენტი? ეს ერთი და იგივეა. რუსეთი ამბობდა რომ საქართველო დაბომბა მძინარე ცხინვალი, საქართველო ერჩოდ ატარებდა ეთნიკურ წმენდას, საქართველო ერჩოდა რუს სამშვიდობოებს,
Arts RTS Arda Dastura, anu, vela mizezi, rizgamot, șeic lebota, ruset, șemul, ana, ormuz, da metramete, armia, arts RTS, camart lebuliarari. Anu, hagam, hagis, gada, spătilebam, sabolo, pasuhi, casca, itchas, pindaitsko, omi, esak, itchi, mohsniliari, ertrilda, samudamot, gaimarjo, sakartulon, gaimarjo, samhedroima, da, gaimarjo, anko, nesquela, patriotma, mokalak. Echlam, a rachteba im rezoluția asta, dacă au șirebit romelic, tu ai nahsenet, Natia. E sa aris rezoluția. Aho, cartul eu sunt bahsenet. Ai tu ai rachai din ea, ai am sit, obi, ce tribunii dan, mă mărtau da, tori trebuie să-i mamuc am din ea. E sa rezoluția aris mirebuli, ori ata s-a luat ori octombers, sa numrit texmeti, o zdat sameti, da, e sa aris irveli sa ertașoriso, documenti s-a dat natcoamiarom rusetma da osma separatistema chat ares etnicuri cartuelebis cinaagmdeg etnicuri tsmenda s-a dat nat pirveladari nahmari sitqa okupatsia s-a dat moçodeba rusetze rom an ukan unda tsaigos abkhazeti sada tskhinvalis regionis aghiareba da pativis ces sakartvelos territorium tsianoba s-a dat pirdapir natcoamiarom europis sabcho da misi tsevri სახელმწიფოები აღიარებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. Ამიტომ, როდესაც ჩვენ დღეს გვიხარია ჰააგა, ან დღეს გვიხარია თავის გვიხარო და თავისუფლად დღესაც გვიხარია სტრასბურგის გადაწყვეტილება, სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, უნდა გვესმოდეს, რომ ამ გადაწყვეტილებამდე ვიდრე მივიდოდით, საფუძველს ქმნიდა სწორედ პოლიტიკური ორგანოების, მათ შორის ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ მიღებული ასეთი გადაწყვეტილებები. Ამიტომ 16-23 ეს არის რეზოლუცია, რომელსაც დღიდან მისი მიღებისა გამწარებით ებრძვის რუსეთი. Da, ამიტომ მამუკა მდინარაძე იქნება ეს თუ დღევანდელი საოკუპაციო რეჟიმის. Ხო, საოკუპაციო რეჟიმის ნებისმიერი წარმომადგენელი ღარიბაშვილი, კალაძე თუ კობახიძე. Ეს გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ აი თქვენ რუსკის ახსენებთ, აი აქ მე მაქვს ეხლა ის ვერსია, მაყურებელმა რომ ნახოს, ვერსია როგორი სახითაც ის გავიდა საპარლამენტო ასამბლეაში და გვერდზე მას უწერია, ყველა გვერდზე უწერია ცვლილებები, ვირა სითხოვდა, რა სითხოვდა ქართველი დეპუტატები და მისი მომხრე ევროპარლამენტარები უმრავლესობა და რა სითხოვდნენ სლუცკი და რუსეთის მიერ მოსყიდული, გარკვეული პარლამენტარების სამწუხაროდ ესეთიც არსებობს, ეს კარგად უნდა ვიცოდეთ. Ამიტომ ეს ყველაფერი დოკუმენტირებულია, ეს რამდენიმე ფურცელი არაფერი არ არის იმასთან შედარებით, რაც დოკუმენტაციაც პირადად მე გამაჩნია იმისათვის, რომ ისტორიის გაყალბება ამ რუსმა კოლაბორანტებმა, ამ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა და კერძოდ დინარაძე ვერ შეძლოს. Ეხლა ისინი აპელირებენ ამ რეზოლუციაში, უკვე თქვი რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, ისინი აპელირებენ მეხუთე მუხლზე, სადაც ლაპარაკია, რომ ამ შეერაღებულ კონფლიქტში, რომელიც დიდი ხანია მიმდინარეობდა, ესკალაციის ახალი დონე გამოიწვია საქართველოს მიერ ცხინვალის, შეერაღებული ძალების მიერ ცხინვალის დაბომბვა. ოღონდ ეს ჩაწერილი არის, როგორც ვარაუდ. ეხლა როგორ მოხდა ეს აქ? ეს მოხდა აქ, რომ ჩვენ ვეუბნებოდით, რომ არანაირი მსგავსი რამ არ ყოფილა, მაგრამ ჩვენ თვალებზე გვაფარებდნენ სალომე ზურაბიშვილის და მაშინდელი იმ ადამიანების განცხადებებს, რომლებიც დღეს აი ამ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები არიან. ისინი გვეუბნებოდნენ, რომ როგორ ომი საქართველომ დაიწყო, ამას სალომე ზურაბიშვილი ამბობს და შესაბამისად აქ სავარაუდო ფორმით, რომ გასარკვევი იყო, თქვათ იგივე მეხუთე მუხლი იქნება თუ მე-11 მუხლი, გასარკვევი იყო ომის დაწყების თარიღი, ამ ფორმით ჩაიწერა. და ბუნებრივია, ჩვენ მაშინაც ვამბობდით, რომც ჩაიწეროს, ისტორია დაადასტურებს და გამოძიება დაადასტურებს საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოში ააგაში, ეს დადასტურდება, რომ ეს ასე არ იყო. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, 14 წელი დაგვჭირდა, რომ ეს ასე ყოფილიყო. ამდენად ამ რეზოლუციის მეხუთე პუნქტს პასუხი თავისთავად გაეცა. პასუხი გაუცემელია დანარჩენი პუნქტები, როცა რუსეთმა უნდა გაიყვანოს შეერაღებული ძალები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ რაც არ მოხდება აი ამ კოლაბორანტული, აი ამ საოკუპაციო რეჟიმის პირობებში. ეხლა შესაბამისად, თუ რამე არ მოგწონს ამ რეზოლუციაში,
ეს ისევ მდინარაძე თავის თავს უნდა მოკითხოს, როგორ მოხდა ეს ყველაფერი ეს. ეს რუსების ძალის უნდა. ხა, არჩევანი რა იყო? ქართულ პარლამენტარებს უნდა მიეცათ თუ არა ხმა? Კიდევ ერთხელ გავიმეორებ. Documenti რომელიც აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, documenti რომელიც აღიარებს ოკუპაციას, ეთნიკურ წმენდას, ჩატარებულს ქართველების წინააღმდეგ. Შეუძლებელია რომ ამას ვინმე ხმარ მიცეს და ეს დოკუმენტი კიდევ ერთხელ გავიმეორებ. Საფუძვლად უდებს ყველა შემდგომ წარმატებას, რასაც კი სტრასბურგის ან ჰააგის სასამართლოში მივახციეთ. Ეხლა კიდევ ერთ დოკუმენტზე მინდა ვთქვა. 2012 წლამდე ვიდრე ოცნება გადაიბარებდა ხელისუფლებას, ყოველწლიურად საქართველოს დელეგაცია აყენებდა საკითხს, როგორ სრულდება 16-23. ეს ძვალივით ჰქონდა ყელში გაჩხერილი რუსულ დელეგაციას. Ამიტომ ამის შემდეგ, მაგალითად უკვე 2009 წელს, რეზოლუცია 16-47-ია, ისევე როგორც 2011 წელს, თუ სწორად მახსოვს 16-83. Ანუ რეგულარულად ჩვენ ვაყენებდით, სანამ მე ვიყავი ელჩი და ჩემ შემდგომ მამუკა ჟღენტი, ჩვენ რეგულარულად ვაყენებდით საკითხს, არა მარტო ელჩები, არამედ საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია, ვაყენებდით საკითხს, რომ როგორ ასრულებს ზუსტად 16-23. დინარაძე და ეს რუსები, ქართული სახელგვარები რო აქვთ, ის იმიტომ ებრძვიან 16-23, რომ ეხლა უკვე ჰააგის მერე უნდა დადგეს საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ ამ დოკუმენტებში რაც წერია, ყველაფერი როგორ სწორდება. 2013 წლიდან 22-ის ჩათვლით, ვიდრე რუსეთი გაირიცხებოდა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეიდან, ქართულ ოცნებას არც ერთხელ არ მიბრუნებია. აი ამ სამი, 16-23, 16-47 და 16-83 რეზოლუციების შესრულების საკითხს. იმიტომ რომ ის მათი საგარეო პოლიტიკა 2012 წლიდან იყო, რომ ჩვენ ეხლა რუსები არ უნდა გავაღიზიანოთ. ეს იყო. Ამიტომ, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ამ რეზოლუციებზე, პირდაპირ უნდა ვიცოდეთ, რომ მამუკა მდინარაძე აჟღერებს იმას, რაც რუსეთის ინტერესშია. ბოლო, რაზედაც ნიკა გვარამიას პოსტიდებს და ამიტომ ჩემი აზრით ნათია მნიშვნელოვანია, რომ ესეც ალბათ ჯობია წავიკითხოთ და მერე დაქვენ ნიკოლოზობა მინდა ნიკას მიულოცო და მოკითხვა შეუთვალო აქედან და უსურო გამძლეობა. მაგრამ ნიკამ უკვე სხვა სასამართლოზე, ანუ ეს არის საერთაშორისო ICJ International Court of Justice, მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლო, მასთან დაკავშირებითაც გააკეთა განმარტება ნიკამ და მერე მე დავამატა აუცილებლად. Არანაირი მძინარე ცხინვალი ნიკა გვარამია ასე გამოეხმაურა რუსთავის 18 დაწესებულების პატიმარი ჰააგის სასამართლოს გადაწყვეტილებას. Არანაირი მძინარე ცხინვალი, არანაირი ვერ ავიცილეთ პროვოკაცია 2008 წელს რუსეთმა დაიწყო არამართლზომიერი და არაპროვოცირებული ომი საქართველოს წინააღმდეგ, ხოლო საქართველო იყო მართლზომიერი თავდაცვითი პასუხის რეჟიმში. ჰააგის სისხლის სამართლის სასამართლოს გადაწყვეტილება საქართველოს ისტორიული გამარჯვებაა. ასევე ცივილიზებული სამყაროს დიდი წინგადადგმული ნაბიჯი რუსეთის გააზრებისა და ობიექტების შეფასების მიმართულებით. ულოცავ ამ გადაწყვეტილებას ყველა ქართველ ჯარისკაც რიგითიდან მთავარსარდლამდე. ასევე ულოცავ ყველა ქართველ იურისტს, რომელიც ამ საქმეზე მუშაობდა ნებისმიერი ხელისუფლების დროს. მოკითხვა ჰაიდი ტალიამინის, ეს ირონიულად, ხომ არაფერი აქვს სათქმელი შემთხვევით. Postscriptum, რაც შეეხება ჰააგაში არსებულ მეორე სასამართლოს, გაეროს მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოს, მოვისმინე ხელისუფლების დეზინფორმაცია, რომ წინა ხელისუფლება ამ საქმეში დამარცხდა. ტყუილია, დათან საშიში. Საქმე შემდეგშია, ამ სასამართლოში არსებული საქმე კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ზემოთ მოყვანილი და ეხება ეთნიკური წმენდის აღიარებას და რუსეთისთვის პასუხისგებლობის დაკისრებას. ამ საქმეზე მნიშვნელოვან წილად მაშინდელი გეოპოლიტიკური კონტექსტის გამო, რომელიც უკრაინის გამო დიამეტრალურადაა შეცვლილი, სასამართლომ საქართველოს უკან დაუბრუნა საქმე და სასამართლოსთვის ხელახლა მიმართვის პირობად რასობრივი დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ კონვენციით გათვალისწინებული ფორმალობის ამოწურვა დაასახელა. ეს რუსეთთან მოლაპარაკების გამართვას გულისხმობს ეთნოწმენდის შედეგების აღმოფხვრის მიზნით. ფუჭი ფორმალობაა, მაგრამ სავალდებულო. თუ მოლაპარაკება არ ხდება, ანუ შედეგოა,
ესეც იცვლება ფორმალობის ამოწურვად. Რახნა საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ. Საქმეს საერთოდ გააქრო და დღეს არავინ არ იცის, რას აკეთებს ხელისუფლება ამ მიმართულებით. Მიმართავს საქართველოს იუსტიციის და საგარეო საქმეთა მინისტრებს. Გაასაჯაროთ საქმის მიმდინარე სტატუსი და განმარტეთ, რატომ არაა სარჩელი ჰააგის მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოში ხელახლა წარდგენილი. Დღევანდელი კონტექსტის გათვალისწინებით, ყველა ხელისუფლების ჩართვით ზუსტად ვიცით, რომ ჰააგაში საქართველო რუსეთს დაამარცხებს და ჩვენი ქვეყნის და ასევე რუსეთის ფედერაციის ისტორიაში ყველაზე წონა და მძიმე სამართლებრივ, პოლიტიკურ და ისტორიულ დოკუმენტს მივიღებთ, რომლითაც დადგინდება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, აფხაზეთსა და ოსეთში 1991-2008 წლებში განხორციელებული ეთნოწმენდა. Ეს შედეგი, რომ დადგება, ნამდვილად ყველამ ვიცით, მაგრამ როგორც ჩანს, ყველას არ გსურს. Წერს ნიკა გვარამია ჰააგის სასამართლოსთან დაკავშირებით და გეტყვით, რომ სისხლის სამართლის სასამართლოს გადაწყვეტილებაზე საუბრობთ ჩვენ, რომელიც ინდივიდების დანაშაულს, ომის დანაშაულს განიხილავს, ხოლო ეს იყო უკვე ჰააგის მართლმსაჯულების სასამართლო, რომელიც სახელმწიფოთა შორის დავებზე არის პასუხისგებელი. Და გისმენთ რა თქმა უნდა. Ანუ თავის დროზე საქართველომ 2000 ომის შემდგომ ასევე მიმართა მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოს და მიმართვა ეფუძნებოდა გაეროს კონვენციას, სერდის კონვენცია ქვია აბრევიატურით, რომელიც გულისხმობს რასიზმის და ზოგადად რასიზმისა და დისკრიმინაციის დაუშვებლობას და ამაზეა ეს კონვენცია. ამ კონვენციაზე დაყრდნობით ბუნებრივია საქართველომ მიმართა მართლმსაჯულების ამ სასამართლოს. იქიდან პასუხი იყო ასეთი, რომ და ამას კონვენცია ზუსტად ასე ითვალისწინებს, რომ ჯერ ქვეყნებმა უნდა ამოწურონ ორმხრივ რეჟიმში მცდელობა იმისა, რომ მოხდეს ამ საკითხზე თანამშრომლობა და მხოლოდ ამის შემდეგ თქვა ამ სასამართლომ, რომ შეიძლება ჩვენ ჩავერთოთ. Თუ სწორად მახსოვს, ვადა განისაზღვრა 2014 წლამდე და დაუყოვნებლივ მაშინ საქართველოს ხელისუფლებამ, რა თქმა უნდა, შვეიცარელების გავლით, იმიტომ რომ შვეიცარია იყო და რჩება ასე ვთქვათ შუამავლად ორ ქვეყანას შორის, რომელსაც არ აქვს დიპლომატიური ურთიერთობა საქართველოსა და რუსეთს შორის, ასეთი დოკუმენტი გაიგზავნა და ამის პარალელურად ჟენევის მოლაპარაკებების ფარგლებში საქართველოს დელეგაციის წარმომადგენლები ატარებდნენ ორმხრივ შეხვედრებს რუსეთთან იმისათვის, რომ დოკუმენტურად დაფიქსირებულიყო ჩვენი ცდელობა იმისა, რომ რაც გვითხრა სასამართლომ გავაკეთეთ. არანაირი ილუზია იმისა, რომ რუსეთი ასეთ ორმხრივ ნაბიჯზე წამოვიდოდა არ ჰქონია, მაგრამ რა კი ეს სასამართლომ, საერთაშორისო სასამართლომ დაგვავალა, ჩვენ მოქმედებდით საერთაშორისო სამართლის ფარგლებში. ამის შემდეგ კვლავ იცვლება ხელისუფლება და მოდის ის ბოლო ვადა, როდესაც აი ამ მართლმსაჯულების სასამართლო შეიძლება მიმართო და უთხრა, რომ მე ეს მცდელობები მქონდა და რა კი რუსები უარს ამბობენ, გთხოვთ კვლავ განიხილოთ. რატომღაც წულუკიანმა გადაწყვიტა, რომ აი ეს ნაბიჯი არ გადაედგა და არ მიემართა და შესაბამისად დღეს ეს საკითხი გაქრა დღის წესრიგიდან, ამდენათაც ეს საკითხი დღეს დახურულია. აი ეს არის ანატომია და მე ვეთანხმები ნიკა გვარამიას, რომ ვალდებულები არიან კიდევ ერთხელ მათ ახსნან თუ რატო მოიქცნენ ასე. ყველა დანარჩენი, სტრასბურგი იყო თუ ნებისმიერი სხვა ეხანდელი გადაწყვეტილება სისხლის სამართლის სასამართლოსი, ყველა პროცესი დაწყებულია 2008 წლიდან, 2008 წლის 12 აგვისტოს თინა ბურჯალიანმა სტრასბურგში ჩამოიტანა და მედათინამ შევიტანეთ ეს სტრასბურგის სასამართლოში ის სარჩელი, რომელიც ასევე საქართველოს გამარჯვებით დასრულდა. შესაბამისად ჩვენ ეხლა დე იურე ძალიან კარგი ციხესიმაგრე გვაქვს აშენებული იმისათვის, რომ როდესაც ამას საერთაშორისო კონტექსტი მოგვცემს საშუალებას და უკრაინის გამარჯვება ასეთ კონტექსტში შექმნის, დე ფაქტო მივახციოთ ჩვენ საქართველოს დეოკუპაციას და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. დიახ, როდესაც ქართული ოცნება კითხულობს ხოლმე ეს რატო მოხდა, ის რატო მოხდა, რა ხდებოდა 2008 წელს, კარგად იხსენებდა ნიკა გვარამია ცოტა ხნის წინ ჩვენს ეთერში გასულ სიუჟეტში, მაია ლომიძე იხსენებდა მთელი ამ ჰააგის პერიპეტიებს და მაშინ ჩავწერეთ ნიკა და მინდა ეს ფრაგმენტი შევთავაზო ახლა მაყურებელს, რა ხდებოდა 2008 წელს და ახლა
ეგრეთ წოდებული მშვიდობიანობის დროს, დღესაც პერევიდან რომ გაიტაცეს ადამიანი, საქართველოს ხელისუფლება საოკუპაციო ხაზთან ამყოფიც არ არის და შეგახსენებთ რომ ეს ის ხელისუფლება რომელიც მუდმივად ამბობს რომ შეტევის დროს თავარსარდალი გაიქცა იქედან და ეს იყო ცეცხლი რომ იყო გახსნილი იმ პერიოდში და ეგრეთ წოდებული მშვიდობიანობის დროს ქართული ოცნების წევრებს თავში აზრდაც კი არ მოსულიათ საოკუპაციო რეჟიმთან ახლოს მისვლა. Ეს არც უნდათ, ალბათ ეშინიათ კიდეც, არც ეკომფორტულებათ და არც პრიორიტეტად არ მიაჩნიათ. აი რა ხდებოდა 2008 წელს, როდესაც კითხულობთ ბატონება მოусმინოთ ახლა ნიკა გვარამიას და გაიხსენებს რამდენიმე ფრაგმენტს იმ პერიოდიდან. 24 საათიან რეჟიმში მიდიოდა მუშაობა. სააკაშვილს მე არ ვიცი ეძინა თუ არა საერთოდ. ვთხარი პრეზიდენტს რომ გავალ ვიბანავებ და მოუბრუნდებით. მომეყვანე სახლში მომკან. თელი ჩემი სამ სადარბაზოიანი პროფეს. იდგა დაბლა. და მელოდა. მე ავედი სახლში, სადაც იყვნენ ჩემი ცოლი და ორი შვილი. გვეუბნებოდა რომ ნიკა გითხარი რომ ბავშვებს ხა წავიყვანთ თუ ასე შემდეგ და თქვი რომ დარჩით სახლში დახლოთ ეგეთი რამე თქვი. შევედი ვიბანავე და დაძინება მინდოდა. მაგრამ არ დავიძინე, იმიტომ რომ მე ხვდი რომ ხალხი ქვემოთ მელოდა მე. ჩავედი ჩავჯექი მანქანაში და წავედი უკვე სამსახურში. და ხალხი აბრუნდა სახლში. ისინი ელოდნენ, რას ვიზარდი. პირველი რაზეც მოვილაპარაკეთ, რომ გჭირდება შემოკავებელი ორდერივით, დახოთ ეგრე შეუძლია წარმოიდგინოს მაყურებელმა, დროებით ღონისძიება, რომელიც შეაჩერებს საომარმო ხელს, ანუ ეტყვის რუსეთს, რომ გაჩერდეს. არიჭებდა ტელეფონი მახსოვს, მე ავდიოდი ზემოთ, რომ ველოდებოდი თინას ზარს, რას მეტყოდა თინა. ჩემთვის ეს ერთი თვე იყო ყველაზე ხანგრძლივი დრო, რომელიც კი გამივლია. გამივლია როგორც ციხეში. მეგონა რომ ყველაფრის ბედი წყდებოდა. რომ უარი რომ მოხსნა ყველა მოკვდებოდით. აი ეგ რწმენა მქონდა თან. 8-7 დამთავრდა. იმიტომაც გაიწელა ამდენი ხანი. ყველა პროგრესული იყო ჩვენკენ. ყველა რუსეთზე წამული იყო იქეთ. აი ჰაგის სასამართლოს თემები გაიხსენა ახლა ნიკამ და ახსენა ისიც და მაშინ უნდა გვახსოვდეს ყოველს კარგად თქვენ არაერთხელ თქვით რომ რუსეთი იყო უძლიერესი და პროპაგანდას იგებდა და მთელ სოფლიოს უგებდა 14 წელი დაჭირდა მარტო ჰააგას კი არა მთელ სოფლიოს რო აზრზე მოსულიყო ხო აი ფინეთის საგარეო საქმე ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი როგორც იხსენებდა ალექსანდრე შტუბი რომ ეს იყო პირველი გამოცდა კოსოვოსთვის დასჯილი საქართველო არ ჩვენ პირველ რიგში ნიკას კიდევ ერთხელ ვულოცავ ამ გადაწყვეტილებას და მადლობას ვეტყვი მისი ძალისხმევისთვის თინა ბურჯალიანი უკვე ვახსენე ლევან მესხორაძე გოჩა ლორთქიფანიძე უნდა ვახსენოთ განსაკუთრებულად მინდა საქართველო მიცოდეს ნონა წოწორიას სტრასბურგში მაშინდელი ეროვნული მოსამართლის წვლილი ზოგადად სტრასბურგის მიმართულებაზე ისევ როგორც ჰააგის მიმართულებაზე ის ადამიანები რომლებიც ჩამოთვალდა ძალიან ბევრი ახლა შეიძლება დავით თომაძე და სხვები რომლებიც შეიძლება ვინმე გამოვჭეს. მიკაცუ ამ მადლობას ამ კომენტარში მინდა აღნიშნოს და მუდმივად აღნიშნოს რომ ყველა ხელისუფლების პატიოსან წარმომადგენელს რომელმაც იბრძოლა საქართველოსთვის. უდაოდ და მინდა ყველას მადლობა უთხრა. ეხლა რა შეიძლება პოლიტიკურ კონტექსტს მე მაინც დოკუმენტებზე საუბრობდი. პოლიტიკური კონტექსტი ასეთი იყო როგორ მივედი თომამდე, ხო? 2007 წლის მიუნხენის გამოსვლა პუტინის ყველა მიცის რომელიც იყო ძალიან ხო ძალიან კონფრონტაციული იყო ყველას გვახსოვს გეიცის ამერიკის თავდაცვის მინისტრის სახე მაკეინიც იქსის და ყველა და 2008 წლის 17 თებერვალს კოსოვო აცხადებს დამოუკიდებლობას, რა თქმა უნდა, დასავლეთ ევროპისა და შეერთებული შტატების მხარდაჭერით და 18 თებერვალს პუტინი ამბობს ასეთ ფრაზას: თქვენ დასაჯეთ ჩვენი სერბები, ჩვენ დავშჯით თქვენ ქართველებს. და მთელი ქრონოლოგია იწყება, მაგალითად 3 მარტი იყო, მე მგონი, როდესაც მოიხსნა დსთ-ს ემბარგო იარაღის მიწოდებაზე აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონისთვის. ეს დღეს, როდესაც გადახედავთ ამ ქრონოლოგიას, ეჭვი არ შეგეპარებათ არავის, რომ რუსეთი ომისთვის ემზადებოდა. Ну, რა თქმა უნდა, გადამწყვეტი იყო აი ამ ნაბიჯების ფონზე, რას იზავდა ნატოს სამიტი, როგორ დასრულდებოდა აპრილში და მერკელის სისუსტემ, როდესაც მან უკან დაიხია პუტინის მუქარის უკან, საბოლოო ჯამში პუტინს გადააწყვეტინა ეს ომი.
და უკვე მაისში ყველა დიპლომატიურ ფორუმზე, მაგრამ ეხა სტრასბურგის მახსოვს, მაისში, როდესაც მინისტერიალი იყო, ქართული დელეგაცია ვამბობდით, პირდაპირ წერია ვებზე დევს, ვამბობდით, რომ ომი იქნება და ძალიან გთხოვთ. Ძალიან გთხოვთ, რომ ყველაფერი გააკეთოთ, რომ ეს აიცილოთ თავიდან. ამიტომ შტაინმაიერის ჩამოსვლა იყო, თუ კონდოლიზა რაისის ჩამოსვლა იყო, თუ რაც იყო, უკლებლივ ყველა ხედავდა, როგორ აკეთებდა რუსეთი ესკალაციას. ჩემი პირადი ისტორია, რომ გავხსენო, 27 ივლისი იყო, მე მგონი, როდესაც ჩემი მეუღლე და შვილები მაშინ სკოლის ასაკის მოფრინავდნენ საქართველოში, სტრასბურგიდან, და სახლში ჰქონდა მსჯელობა, რომ ომი იქნება თუ არა, და მე უთხარ ჩემს მეუღლეს, რომ უნდა წახვიდეთ. შეიძლება იყოს ომი, მაგრამ ნუ გეშინიათ. ჩამოვიდნენ ისინი და ომის დროს ისინი აქ იყვნენ. და ნუ გამდინარე კი, ხო, მე სტრასბურგში. და შესაბამისად ფრანცე. ხო, და შესაბამისად, რისი თქმა მინდა, რომ ჩვენ გააზრებული ჰქონდა სტრასბურგში, მერე როცა უკვე ომის მერე მახსოვს ფინეთის ელჩი მეუბნებოდა, შტუბი თქვენ ახსენეთ საგარეო საქმეთა ფინეთელჩი მეუბნებოდა, რომ მაისში, როდესაც ჩვენ გვაფრთხილებდით, ეს ჩვენ გადაჭარბება გვეგონა. ანუ ბევრ ადამიანს, რომელიც ჩვენს განცხადებებს ყურადღებით უსმენდა და არ იყო გაბრუებული პუტინის პროპაგანდით, როგორც მაგალითად დინარაძისებრი არსებები, ხო? აი ისინი ყველას ახსოვდა ჩვენ რას ვამბობდით და როგორ ვამბობდით. ამიტომ კიდევ ერთხელ რომ ამ რეზოლუციაზე ვთქვა, ძალიან ბევრი პირველ რიგში საქართველოსში სამხედროებზე, საჯარო მოხელეებზე გაიარა ყველაფერი. რუსეთის პროპაგანდა იყო, რომ გაიქცნენ და გარბოდნენ წითელ ხიდზე, ეს სამარცხვინო პროპაგანდა, და ვინც ამას დღესაც იმეორებს, ისინი არიან ჩვეულებრივ აი ამ საოკუპაციო რეჟიმის პროპაგანდის წარმომადგენლები, სხვა არავინ. რატო იმეორებენ? რატომაც დაიწყო პუტინმა, ზელენსკი გაიქცა პროპაგანდა, იმიტომ რომ თქვენ თუ გინდათ, რომ საზოგადოების და ქვეყნის დემორალიზება გააკეთოთ, ისინი უნდა დაარწმუნოთ, რომ თქვენი თავარსარდალი გაიქცა, თქვენი ლიდერები გაიქცნენ, თქვენი სამხედროები და ბიუროკრატია არ ვარგა და სინამდვილეში არც არავინ არ გაქცეულა, და ეს იყო, ეს აღიზიანებდა პუტინს. და ჩვენ რო დღეს ზელენსკის ხედავთ, ხო, როგორ უფასებს სოფლიო, კარგად უნდა გვესმოდოს, რომ 14 წლის წინ ზუსტად იგივე იყო საქართველოში. 14 წლის წინ პუტინმა ზუსტად ეს თქვა, რომ რაც ვერ გააკეთა რუსულმა ტანკებმა, გააკეთებს ქართველი ხალხი. და დღეს სწორედაც ამიტომ არ შეიძლება, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი პუტინის ციხეში გარდაიცვალოს, როგორც პუტინის პატიმარი, აი ამ მოწამვლით და აი ამ დგომაწამებით, რაშიც ისინი ამყოფებენ დღეს პრეზიდენტს ააკავშეს. იმიტომ რომ ეს არის პუტინის შურისძიება, რომელსაც გრძელვადიანი შედეგები აქვს, არა მარტო საქართველოსთვის, რომ საქართველოში ვეღარავინ ვეღარასოდეს ვერ გაბედოს ეროვნული სახელმწიფოს მშენებლობა, არამედ გრძელვადიანი შედეგები ექნება რეგიონისთვის. იმიტომ რომ თუ სააკაშვილის დასჯა აი ამ კოლაბორანტების და ამ საოკუპაციო რეჟიმის მეშვეობით მოახდინა პუტინმა, მაშინ დღეს რო დასავლეთი ელაპარაკება ფაშინიანს, როგორ უნდა დაარწმუნონ ფაშინიანი, რომ არ გადადგას სარისკო ნაბიჯი, არ გადადგას ისეთი ნაბიჯი, რაც მათ შეიძლება პუტინი გააბრაზოს. აი ამაშია დღეს საქმე, რომ ამიტომ უნდა პუტინს დასჯა. არა მარტო ივანიშვილისთვის არის ეს დასჯა მნიშვნელოვანი, რომ უსასრულოდ იყოს ძალაუფლებაში, როგორც მას ჰქონია, არამედ პუტინისთვის არის რეგიონულად ეს მნიშვნელოვანი. და ეს უნდა გავიაზროთ, რომ დღეს ძალიან დიდ ისტორიულ მომენტში ვართ. საერთაშორისო საზოგადოებაში არის სრული კონსენსუსი იმასთან დაკავშირებით, 2008 წელს რა მოხდა, და ეხლა ჩვენზე, ქართულ ხალხზე არის ყველაფერი, რომ ჩვენ ხელები კი არ ჩამოუშვათ, არამედ ვიბრძოლოთ ჩვენი თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის. და აი ამ ყალბ პროპაგანდას, თითქოს ვინმეს ომი უნდა და შვიდობა თუ თავისუფლება, აი ამ ყალბ დილემაში არავყვეთ პუტინისა და მისი აქაური კოლაბორანტების პროპაგანდას. კი ბატონო, გეთანხმებით აბსოლუტურად. ეს არის ახლა მართლაც ეროვნული ამოცანა. მადლობა ზურაბ ჭიაბერაშვილს, რომელმაც კარგად გაიხსენა და გაანალიზა კონტექსტი, რა ხდებოდა მაშინ. თუ კი ვინმესთვის ეს კიდევ გაუგებარი და საკითხავია, მაგრამ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები ამ ყველაფერს საგანგებო დღესაც ძველი გზავნილებით აჟღერებენ სხვადასხვა ტრიბუნებიდან. და ახლა ჩვენ კიდევ ამ მომენტში, როდესაც ააგის გადაწყვეტილებას უნდა ვზეიმობდეთ, ამ ყველაფერს
Nică Guaramia de Mihail Saakashvili, Verwertemian, Minaidan, Nisinicu, Apatim Rebianian, Sakartvelos, Mesame, Prezidenti, Chartvelobis, Gomare, Bauki, Duresat, Zimia, Sredamitom, Naționalul Mamozraubam, Amoic, Lahla, Procesi, Saakashvili, Sia, Rasnișna, Seskoloperi, Rasmoutan, Sakartvelos, Mesame, Prezidenti, Hatia, Dekanovice, Guerste, Bahla, Pirda, Pireterši, Namastam, Dagavak, Zalut, Saubari, Mogu să am avut Hatia, Didim, Adlobarom, Hart, Chuentan, Ertat. Hagazi au ținut kit-haut, magram, da, uite, o modit cu anive inițiativ, pirul Rikshi, da, ras, gulis, hmops, saakashvilisia, vis șeheba, da, hagazi gada, o tiglebari, zustad, imis gargi ilustrația, da, samartali urmit, da, dis magram, bolos, mainz, midis, adresat evamde. Iebis, Sartașorisul, partenerul Tanertat, Kanfilar, Risahali, Mitorom, Felostalian, Kargat Kohsov, Arsebus, Magnitski, Sia, nu, Isadamie, Nebivins, Real Drachaturi, Panimtana Šaulopiv, Schemaši, Adamieni, Suplebe, Bišela, Hoši, Targova, Šipirulik, Magnitski, Sia, Šimokutne, Dašem, Dekam, Adamieni, Bisina, Aptek, Sankcije, Bikanu, Ihena, Storet, Magnitski, Sakti, Šetka, Dašem, Dekuk, Adamieni, Suplebe, Bisdamkovi, Tam voi, sunt că armul cinemnic, iar metschodul scot armul madgele, vegan sa putrebe trusetii din Italian, sunt că trșirea tot avia hobă magnitski siași. Ramdeam să ce am tis nobilia, ari sub o inițiativă rom, Strasburg și maciorii sa parlamentul asoblia zei, cu aramul sa sia, da inițiere buri, e sa zustat gulis cu opțiunea de mine, vis pașem informații, mă povebas, rumlebits, ečmitanili arian, zustat, haramuzas, zutkot, represiași, es, ukve meure, da, mesame, čuen iniciativa, rumskausi, samakhlebrivi pageti, šedges, zustat, Mihail Saakashvilis, sakmestan dakavširebit, es, šeheba, qvela im, zutkot, uplebamusil adamians, rumelmas daarguia misi uplebebit, ziritadat, agikneba, mteli samakhlebrivi pageti, qvela im, Pirze, vinc, telian periodic, cam olubași, dați că bulit cu atru stau în cihe, dar șef de cadă cu anactanic cihe și iți cu un ram de la zimet muhtais, cadă cu anad arade, menul mă probas condamis țineam, de că mimartuli cu arade, menul mă probis, asta că teli mecanism de represie, de a sare cu da, de stura maciori sa hafodam țolma, șem de gucoe, oilas cu axos, rom, adrebica se gerută, este țipă, țarmut, Cime, am și în decurs hospital și maciori și scurnalul discursului romelit serialul rătare cu întrebare văd instant de pe romelit unde ca forțele vului omis mimat, rogor ce am felul pistațua, dar cu el ademian este pacient is ucleba și uperhăbot migos is scurnalul baromelit piloric și misi ce am felul bizul drumul sa plătic neva, dar unde ai hosta, mesame e sari sucre, să tucat biva meci, da, justiții sa ministros mi eram cadre viscasa geroveba, da, Mă picropro, am samat le prevei pagati 6-ul, 6-gena, aristalian niștalovani, rășem de ce nu e, ca la vitelot mușaba, macioris, hoila impirza, vinc, adameni suprebe bidar, hoila mismi, mart sancție, pse, rat, real urat, arsebub, se seti precedente, am itom picropro, a seti samat le prevei pagati 6-ul, uțile beliem, drog, și șem tova și tren, ce-mi se va popupirua la scovisa, dar au zis arbuvis compact, și în tot ce șef tova și ce-mi va zua informația, am zua informația, dar asta tot ce ne spartne eu reptan mi disrat cu un dat aflutrul informația, magram, dar le-am niște lovanieră, concret un mecanism de visa obrută, este asta tot are fost cauturi, este informația, dar șem de gup. Italian concretul a Adamiane Bistum, de Sartre Șorisu, partenerul reptant, de Sartre Șorisu, a spalezit, a spalezit, a spalezit, Adamiane Bistum, a spus că vor fi sapit, că emitor, Adamiane Bistum, a spus convenția, Svința Argos, da, Vința Argos, a spus că sama ar trebui norme, da, zogadat, ca unde vă vă scoa, ne știa la haos, Adamiane Bistum, a spus că sa putrebi, trați câteva mesaje în prezent, ce-mi trebuie și mi-a picat promesaris, nici nu vă ni, este tipa cati, s-ar se boba. Da, haos, s-a trebuit, iar om, ai spaghetti, ai spaghetti, ai kneba, u care, ce-am mușa, trail, rotrom, mova grov, და მათ შორის რა თქმა უნდა დაცვის მხარესთან ერთად იქნება
am informații și agroveba de mogroveba, sinem dule și arțara peria, pe urmă să agroveba, le-am trăcut la peria, ar iscări scufle, dar s-a zucat doi bam talian, are etil de mralul geri hila, storit Mihail Saakashvili, tanta ca și repit misi, uclebe bișela, ho, amit, am picropron, scau si bergeti sa amukmeteba, ca amukheneba, ikneba, talian, niște lovan, nișan dublu, mi-ar am proiectat de pahvalu, muhtes, magram, ratkma unda, este ti, si unda ar se bobdestem, a cioris, am adamian, smit, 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 mart, trai din atanașa ulida, ადამიანის უფლებები დაარღვია, უნდა ასე ვთქვათ, ეს მოდეთ, რომ რა თქმა უნდა, მათ ინფორმაცია მათი უფლებების, მათი მიერ უფლებების დარღვევაზე იქნება ყველგან, ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე განხილული და ჩვენ მაგალითად მოვისმინეთ თუ როგორ განიხილებოდა სტრასბურგში მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა მის ოჯახთან და ევროპარლამენტარებთან ერთად და პრესასთან ერთად, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია ასეთი ბერკეტის ამოქმედება და რა თქმა უნდა ვიმუშავებთ ამასთან დაკავშირებით, რომ ეს რაც შეიძლება მალე მოხდეს ამ ინფორმაციის შეგროვება და უფასურად გადათარგმნა ზუსტად იმ პაკეტში, რასაც ჩვენ გულისხმობთ. Კი ბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. მე მინდა კითხოთ, სასამართლოსგან რა მოლოდინი გაქვთ და თუ კი მოსამართლე ეცდება, რომ გაწელოს ზრო და ჩვენ ამას უყურებთ, იმიტომ რომ კარგად იცით, რომ ყოველი დღე მნიშვნელოვანია სააკაშვილის ჯანმრთელობისთვის, მაშინ პარტიას რა გეგმა ექნება? Სასამართლოსგან ვერ გეტყვით, ხა მე ჩემი დამოკიდებულება სასამართლოზე იცით, ხა მე არ მიყვარს რაღაც წინასწარ ფიქრობ, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ სასამართლოს უყურებთ სრულიად ისე ვთქვა დიდი უნდობლობით და სასამართლო არის განსაკუთრებით მიხეილ სააკაშვილს, როდესაც ეხება და პოლიტიკური საქმეები, როგორიც არის ვთქვა მიხეილ სააკაშვილი, ნიკა გვარამია და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ყოველგვარი ვალდებულება ასე ვთქვა ხსნილი აქვს და სასამართლოს აკისრებს და უბრალოდ სასამართლო მათი კონტროლის ქვეშ არის, ხო? ეს არის ძალიან ნიშანდობლივი, ამიტომ ჩემი მოკიდებულება არის თვალსახაც სკეპტიკური ამასთან დაკავშირებით და მე ვფიქრობ, რომ ხა არ ვიცი, უდაუში დასრულდება პროცესი, როდის იქნება ასე ვთქვათ საბოლოო პროცესი, რამდენიმე პროცესი ჩატარდება, ეს უკვე დამოკიდებულია მოსამართლის გადაწყვეტილებაზე და მე ვფიქრობ, რომ მოსამართლეს უნდა ესმოდეს, რომ იგი შეიძლება გახდეს წყარო უმძიმესი ასე ვთქვათ არათუ მოვლენების, არამედ ზოგადად უმძიმესი პროცესების დასაწყისის, რასაც შეიძლება ნამდვილად ადამიანის სიცოცხლე შეეწიროს, ანუ მე გულის ფინ მიხეილ სააკაშვილს როგორც ექცევიან, ეხლა და როგორც მდგომარეობაშიც არის მის ჯანმრთელობის მდგომარეობა. ამიტომ რა თქმა უნდა მე ვფიქრობ, რომ ყველანაირი შედეგი უნდა დაინახოს მოსამართლემ პირველ რიგში და ხელისუფლება არის ვალდებული და პასუხისმგებელი. რაც შეეხება რა შეიძლება გაკეთდეს, მე არაერთხელ მითხოვს, რომ ჩემთვის ვფიქრობ, რომ ყველაზე უფრო მძიმეწონიანი ამ შემთხვევაში რაც არის, ეს არის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების კიდევ უფრო ჩართულობა, ეს ერთი. მესმის, რომ შეიძლება იკითხოთ, რომ აი ამაზე მეტი რა შეიძლება როგორ შეიძლება ჩაერთოს და ეხლა მე დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით სხვა ბერკეტების ამოქმედებაც არის შესაძლებელი, მათ შორის თუნდაც იმპირების მიმართ, ვინც დაარღვია მიხეილ სააკაშვილის უფლებები, თუნდაც გაცილებით უფრო მეტი ჩართულობა და ამაში დარწმუნებული ვარ, ცივილიზაცია ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მეთაურების მხრიდან რაც არის აუცილებელი და ჩვენ მუშაობთ ამაზე მუდმივად ჩვენს პარტნიორებთან, საზოგადოების მობილიზაცია და ეს ფიქრობ, რომ ალარმიზაცია უფრო უნდა დავარქვათ ამას, იმიტომ რომ ჩვენ რა გვჭირდება ეხლა, ჩვენ შეიძლება ყველაფერი გავაკეთოთ, რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა გავაკეთოთ მის პარტიას და ჩვენი პარტია პირველ რიგში მის მეგობრებმა, თანამებრძოლებმა და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აქ საზოგადოების მხრიდან, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ ემპათიას, რომელიც უნდა გამოიხატოს და ეს პირველ რიგში ზუსტად იმის მაჩვენებელი იქნება, რომ საქართველოში საზოგადოების წევრმა ყველა წევრმა პასუხისმგებლობა უნდა იგრძნოს, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიმართ ესეთი ჩადენილი დანაშაული ეს არ არის მხოლოდ რაღაცა კონკრეტულად ერთი პირის მიმართ, რომელთაც მათ შეიძლება სხვა დამოკიდებულება ჰქონდეთ და პოლიტიკურად რაღაცა თქვა ნეგატიურად უყურებდნენ ამ ადამიანის მიმართ. არა, პირიქით, ეს იქნება ძალიან მძიმე ქვეყნის საზოგადოების გახლეჩვა, კიდევ ერთხელ უმძიმესი. ხა მე პოლარიზაციას ესე არ უყურებ, რომ რაღაცა ორ პარტიას შორის არის. არა, პოლარიზაცია ეს არის კიდევ უფრო ჩაძირვა ქვეყნის სიძულვილში, რაღაცა დღეს რაც ვიხილეთ მაგალითად გიორგის წინააღმდეგ ბათუმში და კიდევ უფრო მძიმე პროცესების წარმართვა, რაც შეიძლება ასე ვთქვათ იყოს მათ შორის, როდესაც თუ ქართული ოცნება გადაწყვეტს, რომ მიხეილ სააკაშვილის ასე
Didi madloba, ești o hatie de canoidze, mai s-a pierdut imas în dam și de obicei, pasim te rog, a dat semis cronometraje amuit urada, au șiriț aris, zelen susti, amis camo, mas în dam și de obicei, avem o hercă, tu m-am și de obicei, hatie de canoidze, smadloba, mas chart, twist, twist, hagis, gadați o tileba, istoriul lui verdicti, da, sa ca și listia, magnitskis, care muza sism, zgausad, naționalul lui Modrova, pierdut, Iri Romelis Chartulia, s-a gătit să mențeamă președintele Putin, spătimul este ame băsă, da, ara udierat, mă probașii au subat unde ai os, dar gilide, si amas, ola pers, calșe uțcops, am de pisa este și orice mecanism, s-a mucmen de bas picroben, mi-si megobrebi. Vestu bani, am vidat sulevulia, megem și de obicei, chiar că ți-am de obicei.